და ყოველნაირად ეცდები. სიყვარული თუ გაქვს, ღმერთი ამბობს, როგორ გიყვარო მეო, თუ ის არ გიყვარსო, ვისაც ხედავ. და კიდევ მეტი თუ ქრისტიანი ქვია, მარტო მოყვარეები არ გიყვარდესო, მაგრამ ეს კიდევ ამბობ, რომ ენაზე რჩება და არის კიდე ენაზე მარტო, იმიტომ რომ ჩვენში არა ღმერთი და ჩვენში რო ღმერთი იყოს, ღმერთის ძალით არ გუშში არ შედის. ხელს რა უშლის? თავმოყვარეობა, ეგოიზმი. ხელს რა უშლის? ამპარტავნება, ეს უკვე განკითხვაში თუ განკითხვით რო ვარ დაბადებული, საინდომო ის ამპარტავნები, ამპარტავნება კიდე საკუთარი თავის უცოდინარობიდან მოდის. და რო კითხულობ წმინდანების ცხოვრებას, აი მაგალითად დავით მეფე, ებრაელი მეფე. ესე იგი ისეთი ადამიანი მწყემსი იყო, ღმერთმა მეფედ აირჩია და მიუხედავად მთელ ებრაელებში. ესეთი კეთილშობილი იყო, მაგრამ მიუხედავად ამისა,.